ჯუანშერ ბურჭულაძე სასამართლომ დამნაშავედ ცნო თავდაცვის ექს-მინისტრს, რომელსაც გამოძიება თანამდებობის ბოროტად გამოყენებას და უკანონო შემოსავლების ლეგალიზებას ედავებოდა ციხეში 10 წლის გატარება მოუწევს. 8 წლით თავისუფლების აკვეთა მიუსაჯეს ამავე საქმეზე დაკავებულ გიორგი ხაინდრავას და ბურჭულაძის ცოლის ძმას ვასილ მხეიძეს. სამივე დაკავებულს პროკურატურამ დანაშაულის არაღიარების გამო საპროცესო შეთანხმებაზე უარი უთხრა. ერთადერთი, ვინც ბრალი აღიარა თავდაცვის სამინისტროს შესყიდვების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი იყო, ვლადიმერ გუდუშაურს პროკურატურასთან საპროცესო გარიგება დღეს დაუმტკიცდა. განაჩენის გამოცხადებამდე თავდაცვის ექს-მინისტრმა საბოლოო სიტყვის უფლებით ისარგებლა. ჯუანშერ ბურჭულაძე წარდგენილი ბრალდებები უარყო და იმის დასამტკიცებლად, რომ უკანონო შემოსავლები არაფერში სჭირდებოდა 90-იანი წლებიდან მოყოლებული მისი ოჯახის ქონებრივ მდგომარეობასა და საკუთარ მაღალ შემოსავლებზე ისაუბრა. ითახსნა მოსამართლემ მიღებული გადაწყვეტილება და როგორია მხარეთა პოზიციები ამას. ხატია ჯამალაშვილი გვეტყვის, რომელიც სასამართლოდან გვერდება პირდაპირ ეთერში. ხატი. 8 თვიანი სასამართლო განხილვა დასრულებულია. დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ ირაკლი ხუსკივაძემ თავდაცვის ყოფილი მინისტრის ჯუანშერ ბურჭულაძის საქმეზე განაჩენი გამოაცხადა. ჯუანშერ ბურჭულაძეს 10 წლით მოუწევს საპატიმროში ყოფნა, რაც შეეხება მის მოადგილეს გიორგი ხაინდრავას და მის ცოლის ძმას ვასილ მხეიძეს, მათ 8 წლით მოუწევთ საპატიმრო დაწესებულებაში ყოფნა. ერთადერთი ბრალდებული, რომელსაც საპროცესო შეთანხმება გაუფორმდა, ეს არის ვლადიმერ გუდუშაური და ეს საპროცესო შეთანხმება დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე დამტკიცდა. 4 წლიანი პირობითი მსჯავრი, 10,000 ლარიანი ჯარიმა და 1 წლით თანამდებობის დაკავების შეზღუდვა. ასეთი არის საპროცესო შეთანხმების პირობები. თუ რატომ იყო ვლადიმერ გუდუშაური ერთადერთი 4 ბრალდებულ შორის, რომელსაც პროკურატურამ საპროცესო შეთანხმება გაუფორმა, ეს იყო მთავარი კითხვა დაცვის მხარის და სხვა ადვოკატების, რომლებიც ამბობდნენ, რომ სწორედ ვლადიმერ გუდუშაურის ჩვენება იყო საქმის მთავარი საფუძველი. თუმცა ასე არ ფიქრობს პროკურატურა. დღეს პროკურორი აცხადებს, რომ ვლადიმერ გუდუშაურისთვის საპროცესო შეთანხმების გაფორმების მთავარი მოტივი გახდა მისი პოზიცია გამოძიების დაწყების თანავე, რომელიც მან დაიჭირა. ვლადიმერ გუდუშაურმა ითანამშრომლა სრულად საგამოძიებო უწყებასთან, აღიარა დანაშაული და მისცა ჩვენება. რაც შეეხება დღევანდელ სასამართლო პროცესს. დღევანდელ პროცესზე ბრალდებულებმა, უკვე მსჯავრდებულებმა საბოლოო სიტყვით ისარგებლეს. საბოლოო სიტყვით მიმართა დარბას ასევე თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ჯუანშერ ბურჭულაძემ, რომელმაც ვრცლად ისაუბრა მის ქონებაზე. ის ცდილობდა, რომ აეხსნა, რომ მისი თანამდებობის დროს შეძენილი ქონება მის წარსულში ოჯახის სახელზე რეგისტრირებული ქონების გასხვისებით მოხდა და ეს ქონება იყო ლეგალიზებული. თუმცა საბოლოოდ სასამართლოს გადაწყვეტილებით ჯუანშერ ბურჭულაძეს ჩამოერთმევა ყველა ის ქონება, რომელიც მან თანამდებობაზე ყოფნის დროს შეიძინა და ასეთი არის ესპანეთში მისი ცოლის ნინო მხეიძის სახელზე რეგისტრირებული სახლი, ვილა მალაგას პროვინციაში, ასევე წყნეთში ჯუანშერ ბურჭულაძის ოჯახის სახელზე რეგისტრირებული ქონება. ყველაზე ცუდი დღეს, რაც ჩვენ მოვისმინეთ, ეს არის, რომ სულად დააკმაყოფილა და გაიზიარა ბრალდების მხარის პოზიცია, მაგრამ ძალიან საინტერესოა, როგორ შეიძლება დაასაბუთოს მოსამართლემ, ვინაიდან ჩვენ ყველა ერთად ვისმენდით, მათ შორის ჟურნალისტები და საზოგადოება, თუ რა ჩვენებები მისცეს სასამართლოს ეგრეთ წოდებულმა ოქროს მოწმებამ. გულისხმობ ბატონ გუდუშაურის ჩვენებას და გულისხმობ ასევე ტუკვაძის ჩვენებას. ჩვენ ვისმენდით, რომ როგორც ტუკვაძემ, ასევე გუდუშაურმა ცალსახად დაადასტურეს სასამართლოში. ეს ის მოწმეები არიან, რომლებისაც ჯერა როგორც სასამართლოს, ასევე პროკურატურას, რომლებმაც ცალსახად თქვეს, რომ ხაინდრავა არაფერ შუაში არ იყო. კანონის თანახმად სასამართლო თავად უნდა დარწმუნდეს, რამდენად შეესაბამება ეს პირობები ბრალდებულის ნებას და ბრალდებულმა დაადასტურა, რომ კი ეს პირობები შეთანხმებული იყო მასთან, ეს იყო მისი ნამდვილების გამოხატულება და შესაბამისად კანონის სრული დაცვით მოხდა ამის დამტკიცება. მის პოზიციაზე გეტყვით, რომ ვლადიმერ გუდუშაურმა აღიარა ბრალად წარდგენილი ქმედება და თქვა ის სიმართლე, რაც რეალურად ამ საქმეში არსებობდა და რაც დღეს დადასტურდა გამოცხადებული განაჩენითაც. შესაბამისად, ვინვის დაადო ხელი, ამაზე მე ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ მან თქვა სიმართლე და ეს დღევანდელი განაჩენითაც დადასტურდა. აუცილებლად გავასაჩირებთ აღნიშნულ გადაწყვეტილებას. ვფიქრობდით, რომ ნაწილობრივ მაინც მიიღებდა სასამართლო გონიურ გადაწყვეტილებას გამამართლებელ განაჩენს გულისხმობ. არ ველოდებოდით სულ გამამტყუნებელ განაჩენს, იმიტომ არ ველოდებოდით, რომ ბრალდება მხოლოდ დამოკიდებული იყო გუდუშაურის ჩვენებაზე. სანამ ტუკვაძის ჩვენება და გუდუშაურის ჩვენება ორივე იყო მნიშვნელოვნად მიჩნეული ბრალდების მხარის მიერ. სანამ მათმა არ მისცეს ჩვენება, ბრალი ვერ წაუყენეს ბატონ ჯუანშერს და ეხლაც მოსამართლე გაიზიარა პროკურორის
ეს უსუსული ჩვენება თავის გადარჩენის მიზნით, რომელმაც მისცეს ღუდუშაურმა და მეორე ბრალდებულმა და ტუკვაძემ. როგორც მოგეხსენებათ, სასამართლომ გამოიტანა გამომტყნობელი განაჩენი და სამივე ბრალდებული დამნაშავე ცნოთ, რომ მათთვის ბრალად წარდგენილი ყველა ქმედებაში. ბრალდების მხარის მოთხოვნა იყო, რომ ჯუანშარ ბურჭულაძეს ჩამორთმეო და ის ქონება, რომელიც გამოიყენა მან ამ დანაშაულის განხორციელების დროს, ეს იყო ესპანეთში მდებარე სახლი და ნაკვეთი და ასევე ნუშის ბაღების ქუჩაზე მდებარე სახლი, რომლის გაყიდვითაც ასე ვთქვათ, ცდილობდა ამ უკანონო დაუსაბუთებელი ქონების ლეგალიზება. სასამართლომ ესეც გაითვალისწინა და მას ჩამოერთვა დაახლოებით 3 მილიონამდე ქონება. კოდექსით არის განსაზღვრული, რომ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, სახელმწიფოს სასარგებლოდ ჩამოერთმევა პირს. გამომტყუნებელი განაჩენის გასაჩივრებას სამივე ბრალდებული გეგმავს ზედა ინსტანციაში. ამის შესახებ ადვოკატებმა დღეს ვრცლად ისაუბრეს მედიასთან. რაც შეეხება ჯუანშერ ბურჭულაძეს, ყოფილ თავდაცვის მინისტრს მას გამოძიება ედავებოდა სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და უკანონო შემოსავლების ლეგალიზებას. რაც შეეხება ვლადიმერ ღუდუშაურსა და გიორგი ხაინდრავას, მათ დიდი ოდენობით თანხის გაფლანგვას და ამავე თანხის გაფლანგვაში დახმარებას, ასევე ზეგავლენით ვაჭრობას ედავებოდნენ. დღევანდელი განხილვა სასამართლო დასრულებულია. ჯუანშერ ბურჭულაძე 10 წლით, ვასილ მხეიძე და გიორგი ხაინდრავა 8 წლით აღმოჩნდებიან საპატიმრო დაწესებულებაში. მადლობა, ხატია ჯამალაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და კიდევ ერთი რეზონანსული საქმე, ჯაშუშობის საქმის სამ ფიგურანტს ბრალდება წარუდგინეს. საგამოძიებო მასალების მიხედვით ბრალდებულები საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ უცხო ქვეყნის დაზვერვის სამსახურის დავალებით სხვადასხვა ინფორმაციას აგროვებდნენ და გადასცემდნენ. მათ შორის იგულისხმება მონაცემები ქვეყნის სამართალდამცავი ორგანოებისა და სტრატეგიული ობიექტების შესახებ. პროკურატურა ბრალდებულებისთვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების შუამდგომლობით სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. ჯაშუშობის საქმეზე საქართველოს ერთი მოქალაქეა დაკავებული, ორს კი ბრალი დაუსრებლად წაუყენეს. საქართველოს პროკურატურამ ჯაშუშობის ფაქტზე სამ პირს ბრალდება წარუდგინა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრდაზვერვის დეპარტამენტის მიერ ჩატარებული გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ ბრალდებულები საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ უცხო ქვეყნის დაზვერვის სამსახურის დავალებით აგროვებდნენ და გადასცემდნენ სხვადასხვა სახის ინფორმაციას. მათ შორის საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების და სტრატეგიული ობიექტების შესახებ მონაცემებს. სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება ჯაშუშობის ფაქტზე გრძელდება, რაც სასჯელის სახეთესად ზომად 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.